ალექსანდრე ბაგრატიონი, ლეგენდები და სინამდვილე ქართველ ლომზე, როგორც მას უწოდებენ ხოლმე. ეს ამბავი გიო ყურაშვილმა მომიყვადა, ვფიქრობ, რომ თქვენთვისაც საინტერესო შეიძლება იყოს. სტოკჰოლმში დგას ქართველი კაცის ალექსანდრე ბაგრატიონის ძეგლი, ვინც ერეკლე პირველის დროს ფელდსეუგს მეისტერი ყოფილა, ასეთ თანამდებობა იყო. ეს რაღაც ძალიან მაღალი რანგი არის და იმპერატორის მერე, მე მგონი, მეორე სამხედრო წოდებაა. სწორედ ალექსანდრე იმერეტინსკის, როგორც მას უწოდებდნენ, შეუქმნია პირველი მაღალი დონის არტილერია იმდროინდელ ცარისტულ რუსეთში. შვედებთან ომის დროს ნარვასთან ტყვედჩავარდნილი ალექსანდრე ბატონიშვილი 10 წელი ცხოვრობდა სტოკჰოლმში, ცხოვრობდა მეფესავით, იქაურ პრინცესასთან მთელი სასიყვარულო ამბები ჰქონია და ეს იყო რაღაცა, იყო ისეთი ცივინიავი, რო არ მიეკარებოდა ისეთ გარემოში, ასე ვთქვათ. თურმე პერიოდულად ხან რუსეთში, ხანაც საქართველოში აგზავნა წერილებს, რომ კარგად ვარ, ნუ მე ვიულობ ჩემო მეორე ცოლო, ნუ ბებიავ, ნუ ხმაგლე ხებო. ამ წერილებს წერდა ქართულად და რა კი მცოდნე, არავინ გამომდგარა ამ ჩვენი ენის, კაი 5 წელი ატარებდა საიმპერატორო კარს, ტრის ამბებს, შვედების ამბებს. იქაურ პრინცესას ეჭვიანობის ნიადაგზე უფიქრია ეს, რომ მე მგონი ისევ თავის ძველ ცოლზე შეყვარებულიო და ნეტა რას წერსო და უპოვიათ ვიღაც ქართულის მცოდნე და ესე გასწდა ეს ამბავი და ასე მოაშორეს იქაურ სამეფო კარს და ჩაკეტეს სადღაც პერიფერიაში. კლაკეთ პეტრე წუხს, ამაზე მაგარი სანდოკაცი მე არავინ ყავსო, იქნებო არ იქაო გამოვისყიდოთო. რუსებს შვედების ვიღაც მოფერდმა ხო ფელდმარშლო ყოლიათ და რუსებს ქვეყოფილა რუსეთში ჩავარდნილი და ერთიერთში გავცვალოთ თუ შეუძლია პეტრეს. მაშინ არ იყო ასე ვთქვათ გადაადგილების ის ფორმა, რასაც ახლა ჩვენ ბორანს ვეძახით და გრძელი ხიდით ფინეთის მხრიდან გაუყენეს გზას ჩვენი პეტრე. ამასობაში პეტრე რა იყო და ჩვენი ალექსანდრე ბაგრატიონი. ამასობაში გაცივებულა კიდეც და სამხრეთელ კაცს ამ სიცივისთვის რადგან ვერ გაუძლია, იქვე გარდაცვლილა. და ესეთი რაღაც სცენა შეიძლება წარმოიდგინო, აქ ერთ მხარეს დგას ცოცხალი შვედი ფელდმარშალი და მეორე მხარეს მკვდარი ქართველი, რომელსაც ერთმანეთში ცვლიან. ვინმე იტყვის არაა სამართლიანიო და მართლაც ასე არის და მიუბრუნებიათ ეს ფელდმარშალი უკან რუსეთში, ჩაუგდიათ ციხეში და ქართველის სხეული კი ფულით გამოუსყიდიათ. უკეთესი დრამატურგიისთვის მე მაგალითად იქვე რაღაცა ფილმს გამოვჭირდი ამ შვედს და პარსუპარში გაუცვლიდი, მაგრამ სინამდვილეში ეს კინოში შეიძლება კარგი იყოს, მაგრამ რეალურად ასეთი რაღაცა არ მომხდარა. კიდევ წავიკითხე რაღაცები ამ კაცზე და თურმე ძალიან მაგარი ვინმეა. შვედები ეძახიან ქართველ ლომს, მის სახელის ბარელიეფი დგას სტოკჰოლმში, იწერება წიგნები მასზე და ნუ არის რაღაცა ძალიან ცნობილი პოპულარული ამბავი. გაცვლის ამბავი კი სინამდვილეში ესე ყოფილა, ალექსანდრეს მამა არჩილი დიპლომატიური არხების მეშვეობით შვილის გათავისუფლებას ცდილობდა, ჩაურევია ჰაბსბურგების კანცლერი ვენცელ ანტონი და სტოკჰოლმის სასამართლო და მთელი ამ ესეთი ხელისუფლება და დიდი ამბები დაუტრიალებია იქ. მოკლედ იმდენი უჩალიჩე ამ კაცს, რომ შვედეთის მეფესაც კი მიმართა პირადად, რომ გამოუშვი ეგ ჩემი შვილი, აქო ორი ცოლი ელოდება, ერთი ქართველი და ერთი რუსიო. ცოდოა ეს კეთილშობილი და არისტოკრატი კაცი, აქ ჩვენ შორის იმაზე ცოდოაო, უთქვამს მეფეს, მე რომ ყირიმა თათრებში ტყვედ ჩამაგდო ერთი სრული დღეო და შეუთვალეს პეტრეს შვედებმა, რომ მან რო დამწყვდეული ყავთ 60 ჩვენი საუკეთესო ოფიცერი, იმათში გავცვალოთ ეს ერთი თქვენი ბაგრატიონი იმერეტინსკიო, მაგრამ ყველას კი ჯობსო ეს ერთი კაციო. მაგრამ პეტრეს შეუთვლია, რომ გავცვალოთ რა, წევარი კი არა, ეგო ისეთი კაცი არ არისო, რომ ესეთ რამეზე დათანხმდესო და ძალიან უკადრისებსო რა და თვითონ როგორც ითქვისო, ისე ვთქვათო, თუ თვითონ დათანხმდებაო რა 60 ოფიცერში გავცვალოთო, კი ბატონო. ქართველი ისტორიკოსი გორგიძე
წერს, რომ შვედები 10 ტონა ოქროს ითხოვდნენ ბაგრატიონში და პეტრე გადამხდელი იყო ამისი, მაგრამ ალექსანდრე ბაგრატიონი თვითონ უარობდა. ცოტა მეეჭება ახლა 10 ტონა ოქრო, ძალიან დიდი რიცხვია, იყო თუ არა ასეთი ფაქტი, არ ვიცი, მაგრამ ის ისტორიკოსი ასეთ რაღაცას წერს და თურმე კითხეს ალექსანდრეს და გააქნია თურმე ის სამეფო თავი და თქვა, რომ არაო, ერთი სამეფოს გაცვლა, ერთი სამხედროს გაცვლა 60 სამხედროში არივარგებსო და კიდე 4 წელი დატოვეს. მერე მაინც გაუთავისუფლებიათ, გზაში კაცივებულა და გარდაცვლა და როგორც ერთი შვედი მწერალი წერს, ჯიუტად იჯდა ცხენზე და არ ჩამოდიოდა, ისე უნდოდა სახლში სიკვდილიო და ძლივს იჯდა თურმე ამ თავის ცხენზე და ნუ ცხენზევე მოკვდა და ბოლოს დონის მონასტერში ყველაზე საპატიო ადამიანების გვერდით დაუმარხავთ. ასე უცნაურად ჩაყლაპა ესეთ მაგარი ქართველის ამბავი ისტორიამ და ბედის უმართობამ, რის გამოც ვინიცის სად და ვის ომში იხარჯებოდა ხოლმე ქართველი კაცის ძალა და შემართება და ძალიან საინტერესო ისტორიული ფიგურა. ნორმალურ ქვეყანაში, ნორმალურ ვითარებაში ერთი დოკუმენტური ფილმი არა წენდა ამ კაცს. ამაზე კარგი ტურისტული სარეკლამო რგოლი მეეჭება გააკეთოს სკანდინავიელებისთვის, ვისაც ალექსანდრე ბაგრატიონი დღემდე რუსი მხედართმთავარი ჰქონია.